იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივში ცნობილი ქართველი მსახიობის სუფიკო ჭიაურელის დაბადებიდან 75 წლის თავისადმი მიძღვნილი გამოფენა გაეცნა ფოტოები მსახიობის 40-ზე მეტი თეატრალური და კინო როლიდან კადრები გადასახები მოედნიდან და სუფიკო ჭიაურელის ცხოვრების ამსახველი უნიკალური ფოტომასალა ეროვნული არქივის საგამოფენო სივრცეში რამდენიმე დღით გამოიფინება. საიუბილეო გამოფენისათვის სპეციალური ბუკლეტის გამოიცა. Ძალიან საინტერესო ფოტოები აქვს შემონახული და საშუალება მიცეს ამ გამოფენით ერთის ხრივ სოფიკოს პატივი მიაგეს მის იუბილეს 75 წელს გახდებოდა და მეორე მხრივ ადამიანებს საშუალება ექნებათ კიდე ერთხელ ნახონ გაიხსენონ სოფიკო. ჩვენ საკმაოდ დიდი კოლექცია გვაქვს არქივის ამაყოთ მე და თქვა. შევეცადეთ, რა თქმა უნდა, ყველა ფოტო არ არის. ამოვარჩიეთ ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი თავისავად საინტერესო ფოტოები, ქართული საზოგადოებრივი საყვარელი ფილმები, სპექტაკლები და სოფიკო ჭიაურელის 75 წლის იუბილესთან დაკავშირებით მოაწყოთ ეს გამოფენა.